საქართველოს ეროვნულ გვარდიას პოლკოვნიკი ირაკლი ჭუმბურიძე უხელმძღვანელებს. ეროვნულ გვარდიაში მეთაურობის უფლებამოსილების გადაბარების ცერემონიალი დღეს პირველად გაიმართა. როგორც თავდაცვის სამინისტროში განმარტავენ, ამით ის ახალი ტრადიცია გრძელდება, რომელსაც საფუძველი მინისტრის ინიციატივით გასულ წელს ჩამოყალიბდა. ეროვნული გვარდიის ყოფილმა უფროსმა ბრიგადის გენერალმა ლევან გამყრელიძემ პოლკოვნიკ ირაკლი ჭუმბურიძეს დროშა საპატიო წესით გადასცა. მინდა წარმატება უსურო პოლკოვნიკ ჭუმბურიძეს. ბატონი ირაკლი ასევე არის ვეტერანი, მას აქვს საკმაოდ დიდი ხნის კარიერა შერეულ ძალებში, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის წარმოებულ ბრძოლებში მონაწილეობა აქვს მიღებული, აქვს გამოცდილება ეროვნულ გვარდიელებთან ერთად მსახურის. ბატონ ლევანს მინდა უსურო წარმატებები ახალ თანამდებობაზე. თქვენ იცით, რომ ახალი რეზერვის კონცეფცია ჩამოყალიბდა, გაჟღერებული აქვს თავდაცვის მინისტრს ჩვენ გენერალური შტაბის მითითების შესაბამისად გავაგრძელებთ იმ კურსს, დაწყებულ კურსს, რომელიც ბატონ ლევანის ხელში დაიწყო.